დილამშიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. დიახ, ჩვენ საუბრობთ ადამიანის შესახებ და საუბრობთ ადამიანებისთვის. სწორედ ამიტომ ვიწყებთ გადაცემას ამ ფრაზით. სწორედ ამიტომ მოვდივარ თქვენს ოჯახებში ყოველდილით სტუმრად მრავალი წლის მანძილზე სწორედ ამ ფრაზით და ამიტომ გამოხატავთ ჩვენი გადაცემას, ჩვენი გადაცემის კონცეფციას სწორედ ამ ფრაზით. დიახ, ადამიანი გახლავთ ყველაზე დიდი ფასეულობა. ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება ნებისმიერ საზოგადოებაში მიუხედავად ადამიანის ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილებისა, რელიგიური მწამსისა და პოლიტიკური შეხედულებისა. მიუხედავად ადამიანის სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა და რა თქმა უნდა, მიუხედავად ადამიანის დიაგნოზისა. დიახ, ჩვენ ყოველდღე საუბრობთ ჯანმრთელობაზე, როგორც სრულ ფიზიკურ, მენტალურ და სოციალურ კეთილდღეობაზე. მაგრამ ამავე დროს ჩვენ საუბრობთ ჯანმრთელობაზე, როგორც ინსტრუმენტზე, იმისათვის, რომ ადამიანმა მოახერხოს თვითრეალიზაცია და შესაბამისად ჩვენ გადაცემა არის ადამიანის სიცოცხლის შესახებ, რომელსაც არაუბრალოდ გახანგრძლივება სჭირდება, არამედ ზრუნვა ადამიანის ცხოვრების ხარისხის შენარჩუნებასა და გაუმჯობესებას. ძალიან ბევრი ამოცანა აქვს ამ გადაცემას, განსაკუთრებით ომიანობის დროს და მე შემიძლია განვაზოგადო ეს პროცესი, იმიტომ რომ ჩვენ უკვე რამდენიმე წელია პრინციპში ხილული თუ უხილავი საფრთხის წინაშე ვართ და ეს საფრთხე სწორედ სიცოცხლეს ემუქრება. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ საფრთხეზე, უნდა გავითვალისწინოთ, რომ არის უამრავი დაავადება, რომელთა დამსახურებით არა უბრალოდ შემოკლდება ადამიანის სიცოცხლე, არამედ აუცილებლად დაზარალდება ადამიანის ცხოვრების ხარისხიც. ონკოლოგიური დაავადებები სწორედ ამ პრობლემათა კატეგორიას განეკუთვნება და ამიტომ ჩვენი გადაცემა სისტემატურად აქცევს ძალიან დიდ ყურადღებას და უთმობს უზარმაზარ დროს არაუბრალოდ ამა თუ იმ პრობლემის ცნობადობის ამაღლების დღეს, არამედ კამპანიებსაც, რომელიც წარმართულია და მიზანმიმართულად მუშაობს იმაზე, რომ რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა შეძლო საკუთარი ჯანმრთელობის შენარჩუნება და პრობლემის აღმოჩენა განსაკუთრებით ადრეულ ეტაპს. არის თუ არა ეს ასე მნიშვნელოვანი ახლა? არის თუ არა ეს პირველი რიგის ამოცანა ახლა? სწორედ ეს კითხვა ქონდა მაგალითად 1 მარტს, როდესაც დაგეგმილიყო ეს გადაცემა. თუმცა მოგეხსენებათ 25 თებერვლიდან ბევრი რამ შეიცვალა და ეს გადაცემა ნასლად 1 მარტისა დღეს გადის ეთერში. რასაკვირველია პირდაპირ ეთერში და საზოგადოების პირდაპირი ჩართულობით, მაგრამ გარწმუნებთ, არანაკლები აქტუალობით, ვიდრე ეს იყო დაგეგმილი 1 მარტს, რადგან შემთხვევით არ გაჩნდა კიდევ ერთი სიმბოლიკა ჩვენს გადაცემაში. ცხადია, სოლიდარობის ნიშანთან ერთად, რომელიც უცვლელად არის ჩვენს გადაცემაში, გაჩნდა სიმბოლიკა, რომელიც ლურჯი სამაჯურის სახით და ლურჯი ბავთვის სახით გვამცნობს, რომ ლურჯი მარტი დაიწყო. რას ნიშნავს ლურჯი მარტი? აი ამას გავარკვევთ ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად, რომელიც თქვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი გახლავთ. იგი არის სკრინინგ ცენტრის ხელმძღვანელი ქალბატონი ეთერ კიღურაძე. მოგზანდით ეთერ. დილამშიდობისა. თქვენც ჩემი არ იყოს, ორი ტიპის სიმბოლიკა გაქვთ, დაბრძანდით. ერთით ჩვენ რასაკვირველია სოლიდარობას გამოხატავთ და ურყევთ თანადგომას იმ ადამიანების მიმართ, ვინც ახლა სიცოცხლეს წირავს სიმართლისათვის და თავისუფლებისათვის. და მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს სიმბოლიკა, რომელიც ლურჯ მარტს უკავშირდება. რა არის ლურჯი მარტი და რატომ ლურჯი? მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის და მივესალმები თქვენ მაყურებელს. ლურჯი მარტი მსოფლიოში მსხვილი ნაწლავის კიბოს შესახებ ცნობიერების ამაღლების თვეა. ამ საერთაშორისო აქტივობას საქართველოს რამდენიმე წელია უკვე შეუერთდა და აი ამ კამპანიის ფარგლებში ვცდილობთ მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლებას, არა მარტო მოსახლეობაში, არამედ პროფესიულ წრეებშიც. ამაზე ბევრს საუბრობთ იმისთვის, რომ კარგად წარმოვაჩინოთ ერთი ეს პრობლემა და შემდეგ უკვე მისი გადაჭრის გზებზე ვისაუბროთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იქიდან გამომდინარე, რომ მსხვილი ნაწლავის კიბო 5-ეულშია შესული ინციდენტობის თვალსაზრისით, გავრცელების თვალსაზრისით 1-ეულშია, ძალიან აქტუალურია ეს პრობლემა, ძალიან მწვავედ დგას ქალებში, მაგალითად საქართველოში მე-3 ადგილზეა, მამაკაცებში მე-4 ადგილზე. და ამიტომ
ძალიან ბევრი უნდა ვისაუბროთ ამის შესახებ, როგორ ავიცილოთ თავიდან, ან ყველაზე უარეს შემთხვევაში, როგორ გავაუმჯობესოთ ცხოვრების ხარისხი ამ დაავადების დროს. Სწორედ ეს დამოკიდებულება არის თუ არა მნიშვნელოვანი ახლა, როდესაც თითქოს ადამიანებს პირველი რიგი სამოცანა სხვა გვაქვს. სხვა სასიცოცხლო საფრთხეები არსებობს. ძალიან ხშირად ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რა დროს ეს არის. ძალიან ბევრ საკითხზე ვამბობთ ხოლმე. მაგრამ შეგვიძლია ონკოლოგიურ დაავადებებზე ვთქვათ, რა დროს ეს არის. რა თქმა უნდა, ეს დაავადებები არსად არ წასულა, არ ითმენს, არ შეიძლება მათი გამოვლენის თუ მკურნალობის გადავადება. ამიტომ რა თქმა უნდა, იმ ფონზე, რა ფონიც არსებობს მთელ მსოფლიოში ახლა, თითქოს კარგავს აქტუალობას, მაგრამ აუცილებლად ყურადღება მისაქცევია მაინც, რადგან არ მივცეთ საშუალება ამ დაავადებას განვითარების და დროულად აღმოვაჩინოთ და შემდეგ მოახდინოთ დროული მკურნალობა. ჩვენ გავაგრძელებთ ახლა საუბარს და გავაგრძელებთ ჩვენი მაყურებლისათვის ძალიან კარგად ნაცნობ სტუმართან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ მრავალი წლის მანძილზე ჩვენ გვაქვს თანამშრომლობა, მეგობრობა, პროფესიული ურთიერთობა და სხვადასხვა ონკოლოგიურ პრობლემაზე მას თქვენთან არაერთხელ ვსაუბრია, თუმცა დღეს ჩვენ სწორედ ნაწლავის ჯანმრთელობის ჭრილში, ნაწლავის ონკოლოგიური პრობლემების ჭრილში უნდა ვესაუბროთ და ახლა სტუდიაში მინდა მოვიწვიო კიდევ ერთი კოლეგა, იგი გახლავთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ექიმი ონკოლოგი ბატონი ალექსანდრე თავართგილაძე. მოგზანდით ალეკო. დილამშვიდობისა, დაბრძანდით. და მე მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ დღევანდელი ჩვენი შეკრების ამოცანა არის მიუხედავად ვითარებისა, მიუხედავად სასიცოცხლო რისკებისა, რომელიც არსებობს იმ ადამიანებისათვის, რასაკვირველია, ვინც უშუალოდ საბრძოლო მოქმედებების ზონაშია და ყველა იმ ადამიანისათვის, ვისაც გაცნობიერებული აქვს, რა მასშტაბი შეიძლება შეიძინოს იმ მოვლენამ, რაც ახლა მსოფლიოში ხდება. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჩვენ ლაპარაკობთ ადამიანის ჯანმრთელობაზე და ონკოლოგიურ პრობლემებზე, მაგრამ განსაკუთრებით საუბრობთ მსხვილი ნაწლავის ონკოლოგიურ პრობლემებზე, ანუ კოლორექტულ კიბოზე. ეს იმას ნიშნავს, რომ კოლინჯის და სწორი ნაწლავის ონკოლოგიურ დაავადებაზე ვსაუბრობთ მაყურებლისათვის, ქართულად თუ ვიტყვით. და ამიტომ, როგორც პრობლემაზე, მის მნიშვნელობაზე და აუცილებლობაზე ქალბატონმა ეთერმა ბრძანა, მაგრამ კლინიკური თვალსაზრისით არის ეს ასეთი რთული პრობლემა, ასეთი მასშტაბური პრობლემა ჩვენი ქვეყნისათვის და მსოფლიოსთვის დღეს? აი, როგორც კლინიკური ონკოლოგი, როგორ შეაფასებთ, არის თუ არა მნიშვნელოვანი, რომ ამაზე ვილაპარაკოთ და რა მასშტაბის არის ეს პრობლემა? მოგესალმებით, ქავტორ მარკ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება კოლორექტალურ სიმსივნეებს, მე როგორც კლინიცისტი ამ შემთხვევაში ვიტყვი, რომ მთელ მსოფლიოში, ისევე როგორც საქართველოში, ძალიან აქტუალური პრობლემაა კოლორექტალური სიმსივნეები. იმ სტატისტიკური მონაცემებზე დაყრდნობით, პირველ რიგში, რომელიც გვაქვს კოლორექტალური სიმსივნეების დროს, ეს არის სიკვდილობის მხრივ კოლორექტალური სიმსივნეები ჭერს მეორე ადგილს ფილტვის კიბოს შემდეგ და გავრცელების მხრივ ჭერს მესამე ადგილს მამაკაცებსა და ქალებს, მამაკაცებში პროსტატის კიბოს შემდეგ და ქალებში ძუძუს კიბოს შემდეგ. აქედან გამომდინარე, საკითხი მკვეთრად აქტუალურია, იმიტომ რომ დაახლოებით მთელს მსოფლიოში და განსაკუთრებით განვითარებად ქვეყნებში 50% ადამიანების არ მიეწუდება ხელი სრულყოფილ მკურნალობასაც და დიაგნოსტიკაზე ამ დაავადების. მსოფლიო სოციალური ეკონომიკური სტატუსიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ვერ ვახდენთ სრულყოფილ მოლეკულურ პანელირებას ან მოლეკულური დიაგნოსტიკას, რომ შემდგომ ტარგეტული თერაპია დავნიშნოთ, ვერ ვახდენთ სრულყოფილ მოლეკულურ დიაგნოსტიკას, რომ იმუნოთერაპია დავნიშნოთ, იმიტომ რომ სხვა ნაწლავის კიბო სამწუხაროდ არც თუ ისე იშვიათად ხდება ქიმიოთერაპია რეზისტენტული და ქიმიოთერაპია რეზისტენტობის შემდეგ ჩვენ იწყებს სხვა ტიპის მკურნალობას. აქედან გამომდინარე,
ამ სხური ნაწლავის კიბო დღესდღეობით ძალიან აქტუალური პრობლემაა ფილტვის, ძუძუს, პროსტატის და მელანომებთან ერთად, ანუ კანის აუცილებელ სიმსივნებთან ერთად, რომელიც დოპატგლას იჭერენ. დღეს ჩვენ ვიცით რისკები, რომელიც ჩამოყარიბდა როგორც მკაფიო ნუსხა, რამაც შეიძლება მიგვიყვანოს სწორედ მსხვილი ნაწლავის ონკოლოგიურ პრობლემასთან, ანუ კოლინჯის და სწორი ნაწლავის კიბოსთან. არის ასეთი სია ნუსხა განსაზღვრული, ალეკო? რა თქმა უნდა, ის რა იმას, რასაც ჩვენ სტუდენტებს ვასწავლით სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში, რისკ ფაქტორები ეგრეთ წოდებული, თითქოს ყველა ონკოლოგიური დაავადებების დროს გვაქვს, მაგრამ კოლორექტალური სიმსივნეების დროს ეს გვაქვს მკვეთრად გამოხატული. პირველი, რაც უნდა გამოიყოს, არის მაინც ჩემი საყვარელი მიმართულება, ეს გენეტიკა, რომ 5%, 5-7%, ზოგიერთი ლიტერატურით 5-7% არის მემკვიდრული ოჯახური შემთხვევები სწორი ნაწლავის კიბოს, რომელსაც განაპირობებს 4 სხვადასხვა გენი. ეს არის 4 სხვადასხვა გენის დისრეგულაცია, ეს არის აპოპტოზის გენი P53, ეს არის MAD გენი, ეს არის KRAS ონკოგენი და ეს არის APC გენის ინაქტივაცია. რაც შეეხება დანარჩენ შემთხვევებს, სწორი და მსხვილი და სწორი ნაწლავის ქრონიკული ანთებითი დაავადებები, ეს არის ერთ-ერთი წინაპირობა სწორი და მსხვილი ნაწლავის ონკოლოგიური დაავადების განვითარების. ამიტომ მუდმივად უნდა იყოს ეს პროცესი მართული თერაპევტის მიერ, იმიტომ რომ ან პროქტოლოგის, ან შესაძლოა მის გასტროენტეროლოგის მიერ, შესაძლოა მის ექიმის მიერ, რომ არ ქონდეს დისბიოზი, ანუ დისბაქტერიოზი, ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა და რისკ ფაქტორია ნაწლავის ონკოლოგიური დაავადების განვითარებისთვის. ასევე ჭარბად მიღებული ცხიმიანი საკვები, რომელიც ვერ განიცდის მონელებასა და შეწოვას, 12-ე ნაწლავში ვერ ასწრებს ბოლომდე მონელებას, ნავლის მჟავებით ემულგირებას და შემდგომ გადადის, აი ცხიმის სახით გადადის მსხვილ ნაწლავში, ჯერ თეზოს ნაწლავში და მსხვილ თეზოს ნაწლავში მისი მონელება აღარ ხდება მოგეხსენებას და მსხვილ ნაწლავში გადადის როგორც ცხიმის სახით. ეს ასევე მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორია, ამიტომ ჭარბი რაოდენობის ცხიმების მიღება, ეს არ არის მარტო ის, რომ ყურში გავიგოთ, იმიტომ რომ ვერ მოინელებს ადამიანის ორგანიზმი ამდენ ცხიმს, იმიტომ რომ ამდენი ნაღველი არ მოდის. 24 საათში გამოიყოფა 1.5 ლიტრი დაახლოებით, ხო, რომ არ ვწდები ნაღველი და ადეკვატური რაოდენობით საკვები უნდა ვჭამოთ. ჩვენ გამოთვლილი გვაქვს, ჩვენი ორგანიზმი აქვს გამოთვლილი, რამდენი საკვები უნდა მივიღოთ პანკრეასის წვერიდან, ნერწყვიდან და ნაღვლის რაოდენობიდან გამომდინარე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ქრონიკული პოლიპოზური დაავადებები, მსხვილი ნაწლავის პოლიპოზი, რომელიც ასევე ითვლება პრეკანცერულ დაავადებად. ეს არის პოლიპი, რომელიც არის ეპითელური ქსოვილის პროლიფერაცია მსხვილ ნაწლავში, შეიძლება იყოს APC, ან მრავლობითი მსხვილი ნაწლავის მრავლობითი პოლიპოზური დაავადება, რომელიც ასევე კოლონოსკოპიით ან რენტგენოგრაფიით, ბარიუმის ფაფის კონტრასტირებით ხდება მისი გამოვლინება. Ну, ჩვენს ქვეყანაში ხარსებო სკრინინგ ცენტრი, აქ წარმოდგენილია სკრინინგ ცენტრის დირექტორი, ბრძანდება, სადაც აკეთებენ დიაგნოსტიკას მსხვილი ნაწლავის და სწორი ნაწლავის, იმიტომ რომ მსხვილი და სწორი ნაწლავის კიბოს შემთხვევაში ერთ-ერთი კარგი ფაქტორი, რაც შეიძლება ნათელი წერტილი იყოს, გარდა მაგალითად განსხვავებით ფილტვის კიბოსგან, მაგალითად ან თავისთვის აუცილებელი სიმსივნებისგან, ან რომ თუ დროულად მოხდა მათი დიაგნოსტიკა, მისი დიაგნოსტიკა, მისი მკურნალობა გაცილებით ადვილია და გადარჩენილობა არის, აი არ მიყვარს ეს ციფრი, მაგრამ სიტყვა, მაგრამ კატასტროფულად მაღალი პაციენტების გადარჩენილობა. მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში, ალბათ ამეთანხმება სკრინინგ ცენტრის დირექტორი, ცნობადობა ხალხში სკრინინგის მნიშვნელობის ცნობადობა და ცნობადობა ამ დაავადების ვერაგობის შესახებ იმდენად დაბალია, რომ მიმართვიანობა არ აქვს სკრინინგ ცენტრს იმხელა, რომ სკრინინგ ცენტრის მიაკითხოს იმ რაოდენობის პაციენტმა, იმ ასაკობრივი ჯგუფის პაციენტმა, რომელიც კლინიკსაც გამოქვეყნებული და რომელიც რადიკალურად შეცვლიდა დადებითი დინამიკისკენ ხართ იმ სტატისტიკას, რომელიც გვაქვს და ჩვენს კლინიკისტებსაც გაგვიადულებდა საქმეს. დიახ, აი დიაგნოსტიკა ახსენა ბატონო ალეკომ და მე სწორედ ამ კუთხით გავაგრძელებ. თქვენ ძალიან ხშირად ამბობთ ხოლმე, რომ სკრინინგი
და ასეც არის ემსახურება ჯანმრთელ ადამიანებში რისკების გამოვლენას. ასე არ არის ეთეთ. ჩვენ ლაპარაკობთ არა უკვე პრობლემის მქონე ადამიანებზე, არამედ სკრინინგი ნიშნავს, რომ ადამიანი, რომელსაც არ აქვს დიაგნოზი, ის ადამიანი მიდის და ყოველი შემთხვევისთვის იტარებს ამ გამოკვლევას და თუ ასეთი გამოკვლევა რაღაცას აღმოაჩენს, ეს არის გამარჯვება, იმიტომ რომ ეს მოხდა ადრეულ ეტაპზე, ეს მოხდა დროულად, ეს მოხდა უფრო მეტი რესურსით, ვიდრე ეს მოხდებოდა გვიან სტადიაზე. და როდესაც ვლაპარაკობთ შესაძლებლობებზე დიაგნოსტიკის, კიდევ ერთი კოლეგა უნდა მოვიწვიო ახლა სტუდიაში და როგორ შეიძლება სწორედ დიაგნოსტიკა დაგვეხმაროს პრობლემის დროულად აღმოჩენაში, როგორ შეიძლება ერთი კონკრეტული მეთოდი იყოს მარტივი ამოხსნა პრობლემისა, უფრო სწორად მიგნების, პრობლემის მიგნების შესაძლებლობა. ამაზე გვესაუბრება ქირურგი ენდოსკოპისტი ბატონი გურამ გურაშვილი. თილამშვიდობისა ბატონ გურამ, მოგძანდით, დაგძანდით. დაგვზანდით და სწორედ დიაგნოსტიკის თემა გავაგრძელოთ. ქირურგი ენდოსკოპისტი მაყურებლისათვის გასაგები გახდა, რომ რაღაცა შიგნიდან ვათვალიერებთ. ენდოსკოპია ჩვენმა მაყურებელმა, როგორც მომზადებულმა აუდიტორიამ იცის, რომ რაღაცას ვათვალიერებთ შიგნიდან. მაგრამ როდესაც ვლაპარაკობთ ნაწლავის ონკოლოგიაზე, როდესაც ვლაპარაკობთ კოლინჯის და სწორი ნაწლავის კიბოზე, შიგნიდან დათვალიერება, ანუ ენდოსკოპია რას ნიშნავს და რა საშუალება, რა ინსტრუმენტია იმისათვის, რომ ჯერ ერთი ემსახურებოდეს სკრინინგს და მეორე პრობლემა აღმოვაჩინოთ. მოგესალმებით, მადლობა მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისთვის. მართლაც ჩვენს მოსახლეობას არ აქვს ცნობა და იმის შესახებ, თუ რა არის სხვილი ნაწლავის კიბო. სკრინინგ ცენტრს შეუძლია ჩაიტარონ ეს გამოკვლევები სრულად უფასოდ, ამიტომ შევახსენო ჩვენ ქვეყნის მოქალაქეებს, როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს, 50-დან 70 წლის ჩათვლით მოსახლეობას შეუძლიათ აღნიშნული კვლევა ჩაიტაროს სრულად უფასოდ. პირველ ეტაპზე მოიცავს განავლის ანალიზის ჩაბარებას ფარულ სისხლდენაზე, დადებითი ტესტის აღმოჩენის შემთხვევაში პაციენტს ესაჭიროება გაღრმავებული კვლევა, ანუ კოლონოსკოპიური კვლევა. მოდით აი ცოტა უფრო დეტალურად ვთქვათ. ანუ პირველი იტარებს განავლის ანალიზს და თუ იქ აღმოჩნდა ფარულ სისხლდენაზე დადებითი ტესტი, ფარულ სისხლდენაზე მინიშნება არის ამ ანალიზში, მერე ტარდება უფრო გაღრმავებული კვლევა, რომელსაც ქვია კოლონოსკოპია. კოლონოსკოპია წარმოადგენს სხვილი ნაწლავის, ასე რომ ვთქვათ, მარტივად ჩვენი მოსახლეობისთვის გასაგებად შიგნიდან ლორწოვანის მან დათვალიერებას. თვითონ კოლორექტალური კიბო ტერმინი მოიცავს სხვილი ნაწლავის, ან სწორი ნაწლავის და სხვილი ნაწლავის ტოტალურ დათვალიერებას. ვიზუალური საშუალებით კოლონოსკოპია გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გამოვავლინოთ ეს თუ ის პათოლოგია, მაგალითად პოლიპები. პოლიპები არის კეთილთვისებიანი პროცესი, რომელიც გარკვეული დროის ან წლების შემდგომ შესაძლებელია გადაგვარდეს ავთვისებიან პროცესად. სხვილ ნაწლავში ძირითადად გამოიყოფა ორი სახის პოლიპები. ეს არის ჰიპერპლასტიური პოლიპები, რომელთა ალბათობაც ნაკლებია, რომ გადაგვარდეს სიმსივნურ პროცესად, და არის ადენომატოზური პოლიპები. ადენომატოზური პოლიპები ზუსტად წინაპირობაა კოლორექტალური კიბოს განვითარების ალბათობისთვის. ამიტომ კოლონოსკოპიური კვლევა არის ერთადერთი უალტერნატივო საშუალება, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ნახოთ სხვილ ნაწლავში რაიმე პათოლოგიური პროცესი. პათოლოგიური პროცესის არსებობის შემთხვევაში ვახდენთ მის, მაგალითად პოლიპის აღმოჩენის ან სიმსივნური პროცესის აღმოჩენის შემთხვევაში ვახდენთ მათ ბიოფსიას, მორფოლოგიურ შესწავლას. მორფოლოგიური შესწავლის შემდგომ გადაწყდება მისი შემდგომი მკურნალობის ტაქტიკა. ჩვენ მაყურებელი გველოდება, მაგრამ ემიტა რომ აი ეს ნაწილი, რაზედაც თქვენ ახლა ისაუბრეთ, ერთგვარად შევაჭამო. ქალბატონმა ეთერმა ბრძანა მიუხედავად ვითარებისა, ჩვენ გმართებს გვახსოვდეს ონკოლოგიური პრობლემები და გმართებს გვახსოვდეს სკრინინგის აუცილებლობა, ანუ უკვე ჩვენს ხელთ არსებული ინსტრუმენტი, რომელიც დაავადების დიაგნოზის დადგენამდე მისი აღმოჩენის შესაძლებლობას გვაძლევს. ბატონმა ალეკომ საგანგებოდ გამოყო არა მარტო პრობლემის აქტუალობა, არამედ რისკები, რისკ ფაქტორები, რომელსაც მივყავართ ონკოლოგიურ დაავადებებამდე და სხვათაშორის პოლიპების შესახებ მან როგორც ერთ-ერთ წინამორბედ მდგომარეობაზე ისაუბრა. ბატონმა გურამა დაგვიდასტურა, რომ ეს მართლაც ასეა და ჩვეულებრივი განავლის ანალიზის შემდეგ მოდით ვთქვათ, რომ ეს არის მიზანი
ძალიან მიმართული კვლევა განავლის, სადაც ვეძებთ რისკებს, არის თუ არა სისხლდენა. ამის შემდეგ ვიღებთ გადაწყვეტილებას, ნაწლავი დავათვალიეროთ თუ არ დავათვალიეროთ. აი, დათვალიერება არის უბრალოდ ის ინსტრუმენტი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, ჩვენ ხომ არ დაგვესიზმრება, რომ პოლიპი არსებობს. ანუ პოლიპის არსებობა რომ აღმოვაჩინოთ და მე, აი, როგორც თქვენ ბრძანეთ ბატონო გურამ, ერთმანეთისაგან გავმიჩნოთ, ეს არის ის საშიში პოლიპი, რომელსაც განსხვავებული მართვა ჭირდება, თუ ეს არის ნაკლებად საშიში მდგომარეობა? დიახ, არის წარმონაქმნი, მაგრამ ნაკლებად საშიში ონკოლოგიური რისკების თვალსაზრისით. აი, ამ ნაწილზე ვილაპარაკეთ ჩვენ და შემდეგ ვიდრე გავაგზავნოთ, მოდით ჯერ მაყურებელს უპასუხოთ. დილა მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. ბრძანეთ თქვენი შეკითხვა. დიახ, გაკეთებული მაქვს განავლის ანალიზი, რომელშიც არავითარი სისხლდენა არ აღმოჩნდა. მხოლოდ ამის შემდეგ გავიკეთე ფიბროკოლონოსკოპია და მაქვს ასეთი დიაგნოზი: სწორ ნაწლავში 3 სანტიმეტრი აღინიშნება ჰიპერპლაზიური პოლიპი 0.03 სანტიმეტრი და უცვლელი ზედაპირი. ამის შემდეგ რა გქნა ახლა? უნდა ვიყო დამშვიდებული პირიქით, უნდა აფორიაქტე თუ რა რაღაცა? ხომ არ გვაქვს კითხვები? ქალბატონო, უპირველეს ყოვლისა უნდა გითხრათ, რომ ჩვენი დამოკიდებულება ნებისმიერი დიაგნოზის მიმართ არის მაქსიმალურად გაცნობიერებული. ჩვენ შევთანხმდით, რომ კარშფოთავთ, არამედ ვიწყებთ გააზრებას პრობლემის და ვიწყებთ მოქმედებას იმ რეკომენდაციების შესაბამისად, რომელსაც ვიღებთ სპეციალისტებისგან. ის რაც მოისმინეთ, რა შეფასება შეიძლება გავაკეთოთ? ქალბატონი შემიძლია დავამშვიდო და უთხრა, რომ სანერვიულო ნამდვილად არ აქვს. ტერმინი აღნიშნა და გამომყავი პოლიპების ორი სახე, ანუ ჰიპერპლასტიური პოლიპი და ადენომატოზური პოლიპი. ქალბატონმა როგორც აღნიშნა, მის დიაგნოზში გამოტანილია ჰიპერპლასტიური პოლიპის დიაგნოზი. ამიტომ უნდა მოიქცეს ქალბატონი ასე, უნდა მიმართოს ქირურგ ენდოსკოპის და უნდა ჩაიტროს ენდოსკოპური პოლიპექტომია, რათა არ მოხდეს პოლიპის რეციდივი და გადაგვარება ავთვისებიან. ანუ მარტივად რომ ვთხრათ, უნდა ჩაიტაროს ენდოსკოპიური პოლიპექტომია. ანუ მოვაცილოთ მარტივად ენდოსკოპიურად, აი როგორც დათვალიერება ხდება, აი ასეთი პროცედურის დროს მოშორდეს. ძალიან მარტივი პროცედურა, რაიმე ტექნიკურ სირთულეებს არ წარმოადგენს. ყველაფერი ნათელია, განსაზღვრულია რამდენ სანტიმეტრშია მისი ზომა, როგორც ქალბატონმა თქვა, ძალიან დიდი ზომა არ არის და ამიტომ ტექნიკურად ენდოსკოპურად მისი მოყვეთა შესაძლებელია. ჩვენ არ გვაქვს უბრალოდ გადაცემა რომელიმე თემას. სწორედ ვითარებიდან გამომდინარე, ჩვენ რაკი დიდი ოჯახი ვართ, ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ამ გადაცემაში, კოლეგები, რომლებიც ყოველთვის ჩვენს გვერდში დგანან. და რაც თავარია, ჩვენ ყავს პირადი ექიმის გუნდები, ანუ ადამიანები, რომლებსაც ესა თუ ის დიაგნოზი აქვთ, მაგრამ არიან სოციალურად ძალიან საღად მოაზროვნე და სოციალურად ძალიან აქტიური ადამიანები. ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე პირებმა თვითონ განსაკუთრებული სოლიდარობა გამოაცხადეს, გამოუცხადეს არა უბრალოდ უკრაინელ ხალხს, არამედ ყველაზე საინტერესო არის ის, რომ მათ პირდაპირ მოძებნეს ძაფები და კავშირები, როგორ დაეხმარონ ანალოგიურ მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს, ანუ ყველა იმ ადამიანს, ვისაც უკრაინაში აქვს ახლა ონკოლოგიური დიაგნოზი და თავისი პრობლემების მიუხედავად რჩება საომარ ვითარებაში და მათ მიმართ განსაკუთრებული სოლიდარობით არის მომზადებული ეს რკოლი, რომელიც ელენე პაპიაშვილმა მოამზადა დღევანდელი გადაცემისთვის. ჩეს არის ბრძოლა არ ვიცადე არა რაიყო ლიმფომა და დაგუკლე უნდა მოყვეს ნახე რომ თავისი სიმსივნე იყო ხადის გასამხნევებლად. მეგივარ თედეევი, ონკოპაციენტი. სოლიდარობას უცხადებ უკრაინელ ხალხს, რადგან ჩემთვის ნაცნობია თუ რა მძიმეა ქვეყანაში მიმდინარე ომი, რადგან კარგად მახსოვს 2008 წლის აგვისტო. როგორც ონკოპაციენტი კიდევ უფრო მტკივნეულია, რადგან მე გავიარე სიცოცხლისთვის ბრძოლა და ვიცი რამდენად მნიშვნელოვანია სიმშვიდე, ჯანმრთელობა და სიცოცხლე. მშვიდობას უსურვებ უკრაინელ ხალხს.
Մե վար սոպոչկատուա, դեվնիլի ապխազետիտան, իղավ շույդից լիս, հոցեց ամովետիտ ապխազետիտան, դա զուստը դվիցի ռասկանից դիան, դղես ուգրայինելի խալխի, ռոգորդ ովեպեն, թավեն ծախլեպս, Մինդա մատ գամովուց խատո սոլիդարովա, մեմ խարս ուջ էր Ուգրայինաս, դա մինդարոմ ումի դամստասրուլ դես մատի գամարջովիտ։ Ուգրայինը չեմ թույսալիոն շոբլի ուրիա, բավշո բամակս կատարելուլի, իկ թխորովեն չեմի ձյուրպասի նատեսավեպի, դա առամարդո նատեսավեպի, վարոնքո պացիենտի սոլիդարովաս ուծխադեպ Ուգրայինաս դա Ուգրայինել խալխս, սոլիդարովա ոնքո պացիենտ, էպ սրոմլեպից պրես որմակատ հիպրծույան։ Մե որ նինու չաբաշույլի, որ նախևրատ պոլոնելի, նախևրատ ուգրայինելի, չեմ ձիս ես մտկիվնեուլի է, ձալիամ մտկիվնեուլի է, կանույցտի ուալա ադամիանիս տկիվլս ուգրայինաշի, դա գանսակ ուտրևիտ ոնքո պացիենտ էվիս տկիվլս Հապասատ գիջտեպա դա ուջտեպա իմ խալխս, մինդա գերդի դաղուտուկ է մատ, Սլավա Ուգրայինը։ Մե վարգուան ծապխայիցը ուծտահատիցլիս Սոլիդարովոս ուծխադեպ Ուգրայինել խալխս դա Սոլիդարովոս ուծխադեպ Ուգրայինել ոնգոպացիետ Հավի բատ է ռուսեցի, մագրան շուրիցի դան սախարդոլոշի պսխորով դա նուվար սախարդոլոս մուկավակ է։ Իմ սիտուացի դենք ամում դինար է, հազիցկս ուգրային աշիղտեպամ, մե միջտեպա սաշինելի ուխերխուլովիս գրսնո� Մեվար անամազանի շուլի, Եվրոպա դոմնը ջորջիաս պրեզիդենտի, կարտվոլի ոնքո պացիենտեմի սախելիտ, Սոլիդարովաս ուծխադեպ սրուլիատ Ուգրայինը էրս, դա գանսակ ուտրվուվատ ոնքո պացիենտեպս, ռոմլեպից իսետ Այուցիլ բոտունայութ հատմադլովա ամարաչոր լբրիվ կալբատոնեպս, ռոմլեպից մարդլած ծալիան բեր բրձոլագամովլի լեպի արիան, դա մատ մարդլած կանսակ ուտրաբիտիցիան էրդիմ խրիվ ամրձոլիս պասի, սիցոսխլիս պասի, գամարջոբիս պասի, Հավիդան շեսալոշի տկեն ստավատ բրձանետրով, այս արիս էրդերտի խոլազի ակտուալորի պրոբլեմա ռոգուրծ կալիսատույս, ասեմ եմ եմ մամակացի սատույս, ակի խոլապ առակի ալեկոս միր դասախել է ուստատիստիկաշի սիկ սկրինինգ շի դաբալի մոմարդույանովա, մագալիտար նացալվիս սկրինինգիս չասատարեպլատ։ Կասակ է բիա, անդեմիամ շի աշինա սազուկադոյապը դա շեգու աշինա, պունեբրիվի է միտովրով մի դիվարձ համետիչինա դարձասեպուլեպ Ախլա ադամիանի բիտրույանրով թիտքոս ամիսի դրուարարիս պսիկո էմոցի ուրատ գանատ գուրեպուլի ադամիանի։ Մագրամ, այս արիսակ մարիսի պակտորեպի ռած մետ ավասախել է, ռոմ ադամիանիպիս մի մարդուկիանում բայի
სკრინინგის პროგრამა იმისათვის, რომ იყოს წარმატებული და თავის მიზანს მიაღწიოს, რა თქმა უნდა, სხვა კრიტერიუმებთან ერთად უპირველესად უნდა იყოს მისი მოცვის მაჩვენებელი შესაბამისი. ეს შესაბამისი მოცვის მაჩვენებელი ნიშნავს არანაკლებ 60-70% ჩართული მიზნობრივი მოსახლეობის ჩართული უნდა იყოს აი ამ პროგრამაში. სამწუხაროდ საქართველოში ნამდვილად დაბალია კოლორექტულ კიბოს სკრინინგს, რაც შეეხება კიდევ უფრო დაბალია ვიდრე სხვა კომპონენტებში. გვაქვს დღეს მაგალითად ძუძუს და საშულესნოსყელის კიბოს სკრინინგის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, აი ამ სიტუაციამ შეაფერხა გარკვეულწილად მომართვიანობა, თუმცა მანამდეც არ იყო ისეთი აქტიურობა, როგორიც საჭიროა ამ მხრივ. როგორც თქვენ ძანეთ, ნამდვილად ბევრს საუბრობთ ამაზე, ვიყენებთ ყველა სატელევიზიო სივრცეს, თუ თქვათ სოციალურ ქსელებს და ასე შემდეგ, და მაქსიმალურად ცდილობთ მოსახლეობაში ეს ინფორმაცია გავავრცელოთ, რომ არსებობს ასეთი პროგრამა საქართველოში, რომლის საშუალებითაც უფასოდ შეძლებენ ადამიანები გამოკვლევას. თუმცა ეს მაინც არასაკმარისია ალბათ, და კიდევ არის რამდენიმე ფაქტორი, რა მიმართულებითაც უნდა ვიმუშაოთ. ერთი არის ის, რომ ოჯახის ექიმის ინსტიტუტში უნდა გავაძლიეროთ აი ეს სკრინინგული კვლევების მნიშვნელობის შესახებ საუბარი, და თვითონ აი ამ დონეზე უნდა მოხდეს ჯამრთელი მოსახლეობის ინფორმირება და პირდაპირ გადამისამართება, გაგზავნა აი ამ კვლევების ჩასატარებლად. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მიზეზი არის შიშიც თვითონ პროცედურების და ასევე განსაკუთრებით დიაგნოზის შიში, როდესაც ანუ გააზრებული თავის არიდება, ხო? აი რომ ეს დიაგნოზი არ გავიგო. რა თქმა უნდა, თუმცა ნუ ეს რა თქმა უნდა არ არის გამოსავალი და პირიქით ამას შეიძლება უფრო ცუდ შედეგებამდე მიგვიყვანოს, რადგან დაგვიანებული იყოს უკვე შემდგომ, როდესაც სიმპტომები წამოვა, როდესაც შეაწუხებს ადამიანს რაღაც, და ამიტომ არიდებენ ყოველ შემთხვევაში თავს. მე ერთი რამე მინდა უთხრა მოსახლეობას, რომ სკრინინგში იმიტომ არ უნდა მოვიდნენ, რომ აუცილებლად რაღაც უნდა აღმოაჩინონ. აი ეს არის ძალიან მთავარი. ჩვენთან მომართული პაციენტების დაახლოებით 80%-ზე მეტი, ცოტა მეტი, არის აბსოლუტურად ჯამრთელი აი ამ კონკრეტულ დაავადებასთან მიმართებით. და ის მცირე პროცენტი, რომელიც გამოავლენს, თქვათ, ძალიან იშვიათ შემთხვევაში კიბოს და კიდევ ცოტა მეტ შემთხვევაში კიბოს წინარე დაავადებებს, ზუსტად ეს არის ხსნა იმ ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ადრეულ ეტაპზე მოხდება გამოვლენა, და ჩვენი მიზანია, სკრინინგის მიზანი ზუსტად ეს არის, რომ ადრეულ ეტაპზე მოხდეს გამოვლენა. სამწუხაროდ კოლორექტული კიბოს შემთხვევაში პირველ და მეორე სტადიაზე გამოვლენა საკმაოდ, გამოვლენის მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია, და სკრინინგი ზუსტად ამას ცდილობთ, რომ აი რაც შეიძლება მეტი გამოვლენილი პათოლოგიიდან რაც შეიძლება მეტი იყოს ადრეულ ეტაპზე, რათა შემდეგ მისი მკურნალობაც მარტივი იყოს, ხარჯთეფექტურიც იყოს და გამოსავალი საუკეთესო დადგეს. როდესაც გურამა დაიწყო საუბარი, რომელი ასაკის ადამიანს უტარდება ასეთი დიაგნოსტიკა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასაკობრივი ზღვრის გამოყოფა. და ამიტომ ალეკოს მინდა ვკითხო, თქვენ მიერ დასახელებულ რისკ ფაქტორებს შორის, თქვენ ხაზი გავსვით გენეტიკურ კომპონენტს, თქვათ წინამორბედ დაავადებებს, იგივე ნაწლავის მიკრობიომის და მიკრობიოტას თავისებურებას და დისბიოზის არსებობას და ასე შემდეგ, ამაში შედის ქრონიკული ანთებითი დაავადებები, სხვათა შორის საინტერესოა, ცალ-ცალკე მაყურებელს ჰქონდა კითხვა კრონის დაავადებაზე, წყლოვან კოლიტზე, დიახ, თანამედროვე ჩამონათვალში აუცილებლად აღმოაჩენთ ამ დაავადებებს, მაგრამ ასაკი იმ სიმსივნეებისთვის, რომელზედაც დღეს ჩვენ საუბრობთ, ანუ კოლინჯის და სწორი ნაწლავის კიბოსათვის, ასაკი განიხილება რისკ ფაქტორად? და რატომ ვიკვლევთ სწორედ აი ამ კატეგორიას, რაღაცა ასაკობრივ ჯგუფს უფრო ხშირად? ყველაზე ესეთი
მოცვადი ასაკი კოლორექტალური სიმსივნეების, ალბათ ამეთახმებიან სახელმწიფოს დონეზე არის 79-75 წელი. ანუ ყველაზე პიკური მაჩვენებელი ფიქსირდება მაგას აქვს. თუმცა 50 წლის ასაკის ზემოთ კოლორექტალური სიმსივნეები იზრდება. მეწეღანე მონელების ფაქტორებზე ახსენე და ის ნივთიერებები ზუსტად, რომლებიც ნახევრად მონელებული საკვები განსაკუთრებით ცხიმები გადადის მლივნაწლავში, მე რა იქ ხდება ლპობა და ლპობის პროდუქტები გადადიან მსხვილ ნაწლავში, როგორც არის მაგალითად კადავერინი, როგორც არის პოტრესცინი, როგორც არის სპერმიდინი, ეს ნივთიერებები იწვევენ არიან ჩვეულებრივი კანცეროგენები, რომლებიც იწვევენ ქიმიურ კანცეროგენეზის ფორმირებას ნაწლავში. აქედან გამომდინარე, რაც უფრო ასაკოვანი ადამიანი, იქ მონელება უფრო უჭირს. მონელების პრობლემა ქვეითდება, ანუ ასაკობრივ ადამიანში და შესაბამისად სკრინინგ ცენტრსაც, იმიტომ საერთაშორისო მასშტაბითაც და საქართველოშიც, იმიტომ აქვს აღებული ეს ასაკობრივი ჯგუფი. თუმცა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ კლინიკურ პრაქტიკაში ყოველია გაცილებით ახალგაზრდა პაციენტები, რომლებიც ძირითადად თითქმის ყველა იყო მემკვიდრული სიმსივნეების მატარებლები, რომლებიც გამოკვლევით დადასტურდა, რომ ეს იყო ოჯახური მემკვიდრული სიმსივნეების APC ინაქტივაციის გენის მატარებელი ჯგუფი. ორი კითხვა უნდა დავსვა ახლა. ერთი ქალბატონ ეთერს ეხება. მაყურებლები გვირეკავენ. მოდით მე გავამთლიანებ ამ კითხვებს. სხვადასხვა რეგიონში რამდენად შესაძლებელია ნაწლავის სკრინინგის ჩატარება? აი მაგალითად 75 წლის ადამიანი ჭიათურიდან კითხულობს და ასევე ასაკოვანი ადამიანები, ოღონდ სხვადასხვა ასაკის ადამიანი სხვადასხვა რეგიონიდან, არის თუ არა ასეთი სკრინინგი ხელმისაწვდომი თბილისის გარდა სხვა რეგიონში? პირველ რიგში აღნიშნავ, რომ სკრინინგის პროგრამა უფასოა 50-დან 70 წლის ჩათვლით ორივე სქესის მოქალაქეებს. ანუ 75 წლის ადამიანისთვის უფასო აღარ არის? აღარ არის. სამწუხაროდ 100-ია ეს, აი ესე როგორც საერთაშორისო პრაქტიკა გვეუბნება. რაც შეეხება ლოკაციებს, მთელი საქართველოს მასშტაბით შესაძლებელია ამ გამოკვლევების ჩატარება, სკრინინგული გამოკვლევების ჩატარება და ჩვენთან თბილისში სკრინინგ ცენტრში შესაძლებელია მივიღოთ არათბილისელი ადამიანი, ანუ თბილის გარეთ რეგისტრირებული ადამიანი. თუმცა უფრო მნიშვნელოვანი იქნება, რომ რეგიონებში ადგილობრივადაც არსებობს ამის შესაძლებლობა. დაავადებათა კონტროლის ცენტრს აქვს ამის ჩამონათვალი კლინიკების, რომლებშიც მიმდინარეობს ეს პროგრამა და იქაც რასაკვირველია უფასო ტარდება ამასაკობრივ ჯგუფში ეს კვლევები. და კითხვა, რომელიც ბატონ ალეკოს უკავშირდება, როდის უნდა გაუჩნდეს ადამიანს ეჭვი, რომ შესაძლოა აქ იყოს რაღაც ონკოლოგიური პრობლემა ნაწლავთან დაკავშირებული? ანუ არის თუ არა საყურადღებო და საგანგაშო სიმპტომები, რომელიც ამ მიმართულებით წაგვიყვანს? ესე იგი, თუ პაციენტს ჩატარებული აქვს სკრინინგი, მან იცის, რომ ეს სკრინინგის გარეშე ნიშნებზე ელაპარაკი. სკრინინგის გარეშე ნიშნები კოლორექტალური სიმსივნების შემთხვევაში არის ის, რომ აი როდესაც პაციენტს აი მარჯვენა მსხვილი ნაწლავი იყოფა ასწრივი, განივი და დასწრივი კოლინჯი, მომსახურებელი და თითეულის აუცილებელ ლოკალიზაციის აუცილებელი სიმსივნეს აქვს სხვადასხვა კლინიკური გამოვლინება. მაგალითად, ერთ შემთხვევაში შეიძლება გქონდეს ტოქსიკო ანემიური ფორმა, მიმდინარეობდეს მძიმე ანემიური ფორმით და ამ სისხლნაკლებობით, ანუ ჰემოგლობინი იყოს სისხლში დაბალი და ამ ანემიის მიზეზი არ იყოს მაგალითად კონკრეტულად კინა დეფიციტი, არც ერითროპოიტინის დეფიციტი, არც B12 დეფიციტი, არც ფოლიუმის დეფიციტი, მაგრამ ეს ანემია პაციენტს აქვს. ამ შემთხვევაში აუცილებლად და შეეპარა მასეჭვი. ასევე საქართველოსში სამწუხაროდ არ ტარდება ეს ანალიზები, მაგრამ მსხვილი ნაწლავის კიბოს პათოგენეში ჩართულია ეი, ანუ ა ვიტამინის, ე ვიტამინის და ც ვიტამინის დეფიციტი სისხლში. როდესაც ამ ვიტამინების დეფიციტი ადამიანის სისხლში აქვს, ჩვენ ვიცით, რომ კონკრეტულად ა ვიტამინის, დ ვიტამინის, ე ვიტამინის და ც ვიტამინის დეფიციტი სხვადასხვა კლინიკით გამოვლინდებიან, მაგალითად გამოვლინდებიან კანის აქერცვლის სახით გამოვლდებიან, წონაში კლების სახით გამოვლდებიან, უმადობის სახით, დიარეის სახით, მუცლის არეში მოვლითი ტკივილის სახით და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაშიც ეჭვი უნდა მივიტანოთ კოლორექტალურ სიმსივნეებზე. მუცლის არეში მოვლითი ტკივილი ან
ქრომა ისეთი დიარეა რომელსაც ვერ ხსნით მე მედიკამენტური ჩარევით ანუ აბზობა ქონდა მანამდე მთელი ცხოვრება ადამიანს და უცებ უცებ დაეწყო დიარეა ანუ წესრიგებული ახ ერთი შეხედვით ასე სისხლიანი განავლის პერიოდული არსებობა ესეც მაჩვენებ აი როგორც მაგალითად ფილტვის კიბოსოს ეპიზოდური სისხლიანი ხვალის დროს აუცილებლად უნდა მიმართოთ ონკოლოგს რომ გამორიცხოთ ფილტვის ონკოლოგიური დაავადება და ტუბერკულოზის დიფერენციალ დიაგნოსტიკა და გავაკეთოთ ისევ და გავაკეთოთ სისხლიანი განავლის დროს ნაწლავის გამოკვლევა რომ აქ არ იყოს ონკოლოგიური დაავადება ეს იყოს სწორი ნაწლავს ეხება ცეხება და მსხვილ ნაწლავსაც ეხება დასტური კოლეჯის შემთხვევაში იგივე უბრალოდ იქ წყლის შეწოვის პრობლემა უფრო აქტიურად დგას აქედან გამომდინარე ადამიანის ორგანიზმის ქრონიკული გამოშრობა ვითარდება და აი ეს დანაოჭებული კანი აქვს რომ მაშინ შეამჩნევ და ამავე დროს აქვს ძლიერი ტკივილი ხელითაც რო ჩააწოვით მარცხენა კოლეჯის მიდამოში ამ შემთხვევაში ერთ-ერთი კლინიკური ნიშანია ასე მე ვფიქრობ რომ და არა მარტო მე კლინიკური გასტროენტეროლოგები რომლებიც ონკოლოგიის მიმართულებით მუშაობენ ყველაზე ამოცნობადი კლინიკური ნიშნების მხრივ აი მათ შორის ხათაშორის ჩვენი დიდი ქართველი კლავრებს რა თქვენ კარგად გემახსოვრებათ ბატონი მიქელაძე და დიდებულიძე წერდნენ თავის სახელმძღვანელოში რომ ყველაზე კარგად გამოვლენადია კლინიკური ნიშნების მხრივ მსხვილი ნაწლავის კიბო. ანუ მსხვილი, იმიტომ რომ მას იმდენად მრავალფეროვანი გამოვლენა აქვს, რომ ახალ კუჭის კიბოს აუცილებლად იქცევს ყურადღებას თავისი ნიშნები. კუჭის კიბოს მას მარტივად ვერ გამოვიცნობთ ისე როგორც მაგალითად ჰემატოლოგიურ სიმსივნეს, მაგრამ ამ შემთხვევაში საკმაოდ ბევრი კლინიკური ნიშანი გვაქვს და სისხლის ანალიზების მოჩვენებებიც. 46 წლის მამაკაცი გეკითხებათ ბატონ გურამ. როგორ უნდა უბრალოდ რამდენად განსხვავდება ერთმანეთისაგან დიაგნოსტიკა ნაწლავის სიმსივნისა თუ ის არის ერთი ვარიანტი არის სანათურის შიგნით და არ არის მეორე ვარიანტი რომელიც არის ნაწლავის ონკოლოგიური პრობლემა მაგრამ არ არის სანათურში ჩაზრდილი რითი განსხვავდება ერთმანეთისაგან ანუ ნაწლავს ჩვენ შეგვიძლია გამოვყოთ და არსებობს ენდოფიტური ზრდის სიმსივნები და არსებობს ექსოფიტური ზრდის სიმსივნები კოლონოსკოპიური კვლევის დროს ჩვენ მხოლოდ გვაქვს შესაძლებლობა ენდოფიტური ზრდის სიმსივნის ვიზუალიზაცია მოვახდინოთ. ანუ ენდოსკოპიურად ხედავთ იმას, რაც ნაწლავის შიგნით არის შემოზრდილი. სწორი ნაწლავის შიდა მხრიდან. სწორი ნაწლავი არის და მსხვილი ნაწლავის ლორწოვანი შიდა ზედაპირის დათვალიერება ხდება. ხოლო ექსოფიტური სიმსივნის არსებობის შემთხვევაში საჭიროებს უკვე დამატებით კვლევას მუცლის ყრუს კომპიუტერულ ტომოგრაფიას კონტრასტირებით ან მაგნიტორეზონანსულ ტომოგრაფიას გაჩნია რას ვეძებთ და რასთან გვაქვს საქმე. დიახ და რა ლოკალიზაციის და რაზე მივიტანეთ ეჭი ხო კლინიკური ნიშნების მიხედვით კოლონოსკოპიის დროს მხოლოდ ენდოფიტური ზრდის სიმსივნის ვიზუალიზაციის გამოვლენის შესაძლებლობაა ჩვენ გვაქვს ახლა საშუალება ვნახოთ სიუჟეტი ეს სიუჟეტი ელენე პაპიაშვილმა მოამზადა და ერთ კონკრეტულ ისტორიას მოგვითხრობს რუბრიკიდან მე დავამარცხე კიბო რა საკურველია ეს არის ძალიან ნაცნობი ფრაზა ჩვენი მაყურებლისათვის და მეორე მხრივ თითქოს განსხვავებულად ახსაკმელი, როდესაც ვამბობთ ონკოლოგიურ დაავადებაზე, იმიტომ რომ ხო ვერ ვამარცხებთ ყოველთვის, აუცილებლად გაჩნდება საზოგადოებაში ასეთი აზრი. მაგრამ ადამიანები, რომლებიც თავდაუზოგავად იბრძვიან, ისინი მაინც გამარჯვებულები არიან, იმიტომ რომ ისინი ახერხებენ ერთი მხრივ გააცნობიერონ ამ ბრძოლის აუცილებლობა, მეორე მხრივ აუცილებლად პოულობენ მოკავშირეებს, მაგალითად მედიკოსების სახით და რაც თავია საკუთარ თავში პოულობენ ძალას თანაცხოვრების პროცესში, ამ დაავადებასთან თანაცხოვრების პროცესში, რაც შეიძლება მეტი ბრძოლა მოიგონ საერთო ომში, რომელსაც ქვია ომის სიცოცხლისათვის. და ელენე პაპიაშვილის მორიგი ისტორია ამ ციკლით. ჩეს არის ბრძოლა არ ვიცადე არა რა იყო ლიმფომა და დაგუგლე თუნდა მოყვეს ნახე რომ თავისი სიმსივნე იყო ხადის გასამხნევებლად მე ვარ ნინო ჩაბაშვილი ვარ 42 წლის და ვარ გრაფიკოსი პროფესიაც არის რა თქმა უნდა და არის თავისუფლება ჩემთვის როცა გავიგე რომ კიბო მაქვს
ძალიან დეპრესიული პერიოდი დამეწყო და ვეღარ ხატავდი. Უბრალოდ აღარ მინდოდა. როგორც კი მეორე ოპერაცია ჩავიტარე, მე რაღაცნაირად გავიაზრე, რომ აი ხა მე თავისუფალი ვარ და მშვიდად ვიქნები და დავიწყე ხატვა. Და მივხვდი, რომ აი მაგან გადამარჩინა. პირველი რაც დავხატე, ეს იყო ქალი ლოკოკინა, რომელიც ის რაღაც ქოთანში და ცალი ძუძუ არ აქვს. და გარშემო თევზები დაცურავენ, რაღაც ისეთი აბსტრაქტული ნახატია. მაგრამ მაგით მივხვდი, რომ აი მაგით განთავისუფლდი. დავხატე ჩემი თავი. 39 წლისა აღმოვაჩინე სიმაგრე ძუძუში, სრულიად შემთხვევით. და ჩემმა მეგობარმა მიმრჩია, რომ წავედით სკრინინგ ცენტრში. წავედით და რა თქმა უნდა აღმოჩნდა გამაგრება, ეს კარცინომა. პირველი კითხვა გამჩნდა, რატომ მე? და რა თქმა უნდა ვიტირე. და დაახლოებით 1 საათის მერე მივხვდი, რომ უნდა ვიბრძოლო. სხვა გამოსავალი არ დამჩენია. არ უნდა შემეცოდოს ჩემი თავი. მე თუ დავნებდები ამ კიბოს, მაშინ არაფერი არ გამოვა. ყველას უნდა დავამტკიცო, რომ მე შემიძლია ამის გადალახვა, ამ ტკივილის და ვიქნები გამარჯვებული. და არ უნდა შემეშინდეს, რაც მთავარია. Და სწორედ ესე მოხდა. ყველაზე მთავარი არის ექიმთან სწორი კომუნიკაცია. უნდა გაყვე აუცილებლად დანიშნულებას, რაც არ უნდა მძიმე იყოს და რთული იყოს. ექიმი არის შენი პირადი მცველი, ასე რომ ვთქვათ. აუცილებელია ფსიქოლოგთან სიარული. ფსიქოლოგი გეხმარება იმაში, რომ გაიაზრო რა ხარ, რისთვის ხარ, რატომ უნდა იბრძოლო. ეს კომბინაცია რეალურად. ექიმი, ფსიქოლოგი და ადამიანები, გარშემო მყოფი ადამიანები. სრულიად უცნობი ადამიანები მეხმარებოდნენ ყველანაირად, წერდნენ, მირიცხავდნენ ფულს, ჩემი მეგობრები. და ასე მოვაგროვე ოპერაციის თანხები და რა თქმა უნდა კვლევების, რაც მთავარია კვლევების, იმიტომ რომ არ ფინანსდება კვლევები. თავის დროზე ვნახე ეს სიუჟეტები, გამარჯვებული ქალების ვიდეოები და დიდი მოტივაცია მომცა, ძალა მომცა და იმედი მომცა, რომ მეც ასე გავიმარჯვებდი. და რაც მთავარია, ყველა ქალმა უნდა გაიაზროს, რომ სკრინინგ ცენტრში უნდა იარონ და გაისინჯონ. იმიტომ რომ მე სწორედ დასაწყის ფორმაში მქონდა ეს ყველაფერი და დროულად მივედი და გავესინჯე. ამიტომ გადავრჩი. და რაც მთავარია, ახლა ვეტყოდი იმ ქალბატონებს, ვინც ახლა გაიგო ეს დიაგნოზი, არაფრით არ დაიხიონ, არ შეეშინდეთ. არა აქვს მნიშვნელობა, ფული აქვთ, არა აქვთ. ეს აუცილებელია. მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ თუნდაც თავიანთი შვილები, თავიანთი ოჯახის წევრები იყვნენ ბედნიერები. ალბათ მიაქციეთ ყურადღება, რა თქვა ჩვენი სიუჟეტის გმირმა არაჩვეულებრივმა ქალბატონმა. მან ბრძანა რამდენად შეცვალა მისი ცხოვრება, სხვა ქალების გამოცდილება, სხვა ქალების ბრძოლის ისტორია, და რო ის აღმოჩნდა მისთვის მოტივაცია და დარწმუნებული ვარ, დღეს მოსმენილი ეს ისტორია უკვე სხვა ქალებისთვის, სხვა პაციენტებისთვის აღმოჩნდება მოტივაცია. ყველა ჩვენგანისთვის არის მოტივაცია, იმიტომ რომ ყოველდღიური ცხოვრება აღმოჩნდა, რომ არის ბრძოლა და ყოველი დღე შეიძლება იყოს საფრთხე ჩვენი სიცოცხლისათვის. და რაც უფრო მეტად დავაფასებთ სიცოცხლეს, რაც უფრო მეტად დავაფასებთ ერთმანეთს, ერთმანეთის თანადგომას, სიყვარულს, ვით უფრო მნიშვნელოვნად შევიგრძნობთ ჩვენს თავში ადამიანს, ვით უფრო მეტად აღმოვაჩენთ ჩვენს თავში ადამიანს. და რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, სწორედ აი ამ ფრაზიდან მიდა, გადავიდე დაფასთან, გადავიდე დაფასთან და იმ უცნაურ რიცხვებზე
გიამბოთ, რომელიც ახლა აქ არის აღბეჭდილი. აი ამ რიცხვების მიღმა არის უზარმაზარი, ყველაზე სანდო და საოცრად მასშტაბური კვლევები. 9 მილიონ ადამიანზე სწავლობდნენ ქალსა და მამაკაცზე. Არის თუ არა სხეულის წონა მნიშვნელოვანი რისკი ნაწლავის ონკოლოგიური დაავადებების განვითარებისათვის? კოლინჯისა და სწორი ნაწლავის, ანუ კოლორექტური სიმსივნების განვითარებისათვის წონას აქვს თუ არა მნიშვნელობა? ბატონმა ალეკომ რამდენჯერმე ახსენა და ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზები გამოიყენა, მაგალითად ცხიმის მოხმარებასთან დაკავშირებით, კონკრეტული საკვები ნივთიერების მოხმარებასთან დაკავშირებით. Მე ამაზე მოგახცენებ დაუცილებლად, მაგრამ ჩვენ ვაპარაკობთ ჩვენი სხეულის მასის ინდექსზე, რომელიც შეფასდა რისკებთან კავშირში და აღმოჩნდა პირდაპირი კავშირი, ანუ ხაზობრივი კავშირი. ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაც კი არ უნდა მოვიგონოთ, არამედ ფაქტები უნდა მივიღოთ და გავაანალიზოთ. და 9 მილიონ ადამიანზე ჩატარებული კვლევის შედეგად სხეულის მასის ინდექსის მიხედვით დაჯგუფდა რისკები. აქ ცხადია კოლორექტური სიმსივნეების რისკებზეა ლაპარაკი. და გამოიკვეთა, მიაქციეთ ყურადღება, რას ნიშნავს სხეულის მასის ინდექსი 30-დან 34 და 19-ის ჩათვლით. მე გავახსენებ ყველა იმ მაყურებელს, ვისაც არ ახსოვს ჩვენი გადაცემებიდან ეს ფაქტი. ნორმის შემთხვევაში ჩვენ ლაპარაკობთ უბრალოდ ნორმალურ მაჩვენებელზე, რომელიც პოპულაციისთვის, დედამიწაზე მცხოვრები ადამიანებისთვის არის განკუთვნილი. ეს არის დღევანდელი მოქმედი ნორმებით 18-ნახევრიდან 24-ის ჩათვლით კილოგრამ მეტრ კვადრატი. ანუ ჩვენი სხეულის მასა, რომ ავიწონებით, ეს არის წილადის მრიცხველი და მნიშვნელში არის მეტრებით გაზომილი ჩვენი სიმაღლის კვადრატი. აი ეს არის მთელი ფილოსოფია აი ამ ინდექსის. მაგრამ თუ ჩვენ ლაპარაკობთ რა ხდება 25-დან 30-მდე, ეს არის ჭარბი წონა. ეს არ არის სიმსუქნე, ეს არის გარდამავალი მდგომარეობა, როდესაც ჩვენ ერთი ფეხით ვართ ჯართულ წონაში და ერთი ფეხით ვართ ჭარბ წონას სიმსუქნეში. და ის სწორედ ეს გარდამავალი მდგომარეობა აქ არ ჩანს. იწყება პრობლემა სიმსუქნიდან, ანუ როდესაც სხეულის მასის ინდექსი გახდა უკვე 30. და 30-დან 35-მდე, ანუ 34.9-ის ჩათვლით, ეს არის პირველი ხარისხის სიმსუქნე. და მიაქციეთ ყურადღება, რომ ასეთ შემთხვევაში კოლორექტური სიმსივნეების რისკი არის მხოლოდ 10% მეტი, ვიდრე ნორმალური ინდექსის მაჩვენებლების მქონე ადამიანებთან შედარებით. თუ სიმსუქნე მეორე ხარისხის არის, ეს ნიშნავს, რომ 35-დან 29.9-ის ჩათვლით არის სხეულის მასის ინდექსი. მიაქციეთ ყურადღება, 3-ნახევარჯერ იზრდება რისკი კოლორექტური სიმსივნეების. მე ვფიქრობ, რომ აქ კომენტარი არ არის საჭირო, თქვენ უბრალოდ ხედავთ ამ კვლევის შედეგებს. და თუ სხეულის მასის ინდექსი არის 40 და ზემოთ, ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ ეს არის მესამე ხარისხის სიმსუქნე, მაგრამ უფრო ხშირად ვამბობთ გაჯიუტებული, მორბიდული, ანუ მდგრადი სიმსუქნე, აი ასეთ შემთხვევაში ჩვენ 45%-ზე მეტი გვაქვს ყველა შემთხვევაში ნორმალური წონის ადამიანებთან შედარებით კოლორექტური სიმსივნების განვითარების რისკი. მე ვფიქრობ, რომ ეს კვლევა, 9 მილიონ ადამიანზე ჩატარებული ეს კვლევა, არის ძალიან სერიოზული არგუმენტი იმის ასარგებლოთ, რომ დიახ, ჭარბი წონა, უფრო სწორად სიმსუქნე, ჭარბი წონა გარდამავალი მდგომარეობა, სიმსუქნე სხვადასხვა ხარისხი, სხვადასხვა ხარისხით ზრდის ამ ტიპის რისკს. და კიდევ ერთი, მართალია 9 მილიონთან შედარებით 16000 ნაკლებად დამაჯერებლად თითქოს ხერს, მაგრამ გარწმუნებთ, ეს იყო ძალიან სერიოზული კვლევა მრავალწლიანი დაკვირვების შედეგად და აკვირდებოდნენ ადამიანებს, როგორ ემატებათ წონა, მაგალითად. და აღმოჩნდა, რომ ზრდასრულ ასაკში, მიაქციეთ ყურადღება, ყოველი დამატებითი 5 კილოგრამი, ეს არის დამატებითი 4% რისკი ზრდისა. ანუ მე თუ დღეს ვარ 40 კილოგრამი და სულ მალე გავხდები 55 კილოგრამი, აი ამ 5 კილოგრამიანმა ნამატმა მე შეიძლება მომცეს დიდი ალბათობით 4%-იანი ზრდა იმ რისკისა, რომელიც კოლორექტური სიმსივნის განვითარებას უკავშირდება. ანუ 4%-ით მეტი შანსი მექნება, რომ დამემართოს ეს სიმსივნე. კიდევ 5 კილოგრამს თუ მოვიმატებ, კიდევ 4%-ით გაიზრდება და წარმოიდგინეთ, ყოველი ასეთი ნამატი
რამდენი პროცენტით ზრდის იმის ალბათობას, რომ ჩვენ ყველა სხვა ფაქტორისგან დამოუკიდებლად მიაქციეთ ყურადღება. აქ არ არის გათვალისწინებული გენეტიკა, ცხოვრების წესი, სხვა ფაქტორები და ასე შემდეგ. აქ მხოლოდ წონაზეა ლაპარაკი და მხოლოდ სიმსუქნე. წონის მატება, აქ არ არის სიმსუქნე, აქ არის უბრალოდ წონის მატება, 5 კილოგრამიანი მატება, გვაძლევს სერიოზულ ნახტომს რისკის მაჩვენებლებს შორის. რატომ არის ეს ყველაფერი ასე მნიშვნელოვანი და რატომ უნდა ვთარგმნოთ კონკრეტული საკვების ენაზე? როდესაც ბატონი ალეკო საუბრობდა ცხიმის შემცველობაზე, მე სიამოვნებით დაუბრუნდები ამ თემას და გეტყვით, რომ ჩვენ ცხიმის დასაშლელად გვაქვს ძალიან აგრესიული ფაქტორი. გაგიკურდებათ ეს სიტყვა რატომ გამოვიყენენ, მაგრამ ნაღველი არის ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული სიტყვა, რაც შეიძლება წარმოვიდგინოთ სამყაროში. მას შეუძლია ძალიან ბევრი რამის განადგურება, დაშლა, ცოცხალი უჯრედების განადგურება, მაგრამ მიუხედავად ამისა უზარმაზარ სამსახურს უწევს ადამიანს, იმიტომ რომ მას შეუძლია მოუნელებელი ცხიმის მონელება. მაგრამ ასაკთან ერთად, როგორც ალეკომ ბრძანა, რასაკვირველია ეს ირღვევა, მაგრამ ამას ჩვენ ხელს უწყობს იმით, რომ ჩვენ შემოგვაქვს მაგალითად უკიდურესად რაფინირებული ცხიმები. ჩვენ შემოგვაქვს ტრანსცხიმები, რომელიც ჩვენი ორგანიზმისათვის ჩვეული არ არის. ორგანიზმი ამას ვერ კითხულობს, მისთვის უჩვეულო ფორმაა ეს ცხიმის. გარდა ამისა, ჩვენ შემოგვაქვს ტექნიკურად გამყარებული, ჰიდროგენიზებული ცხიმები, ანუ ვიღებთ შედარებით იაფფასიან თხევად ცხიმებს, მცენარეულ ცხიმებს, ხელოვნურად ვამყარებთ და ვიღებთ მყარ პროდუქტს. ერთხელ ასეთი პროდუქტის გამოყენებას, ხანდახან ამ პროდუქტის გამოყენება არ არის სასიცოცხლო რისკი და ამაზე უნდა შევთანხმდეთ. აქ ლაპარაკია დიდი რაოდენობით სისტემატიური მოხმარების შემთხვევაში. ასევე უნდა გავითვალისწინოთ კულინარიული ცხიმი, ანუ ნახევრად ჰიდროგენიზებული ცხიმი, ცხოველური წარმოშობის ცხიმი და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მცენარეული ცხიმი დატვირთვა, როდესაც ჩვენ არ ვითვალისწინებთ. კი, ძალიან კარგია უჯერი ცხიმები. არაჩვეულებრივია ეს რეკომენდაცია. ჩვენ ვერ ვლაპარაკობთ ომეგა-3-ის მსგავს ცხიმებზე მცენარეულ კომპონენტებში, მაგრამ არ უნდა დაგვაწყოს ომეგა-6, რომელიც ანთების რისკს ზრდის, თრომბოზის რისკს ზრდის, კიბოს განვითარების რისკს ზრდის. ამიტომ უკიდურესი დატვირთვა, თუნდაც მცენარეული ცხიმებით, იმ მოტივით, რომ ეს მცენარეულია, არის გაუმართლებელი. ცხოველური წარმოშობის პროდუქტები ზოგადად მოხვდა დღეს ჩვენ ყვითელ ზონაში. მოხვდა იმიტომ, რომ 9 მილიონზე მეტი ადამიანის კვლევა აჩვენა. კერძოდ აი ამ ჯგუფიდან 100,000 პაციენტის ხანგრძლივი პროსპექტული დაკვირვების შედეგად, რეტროსპექტული გაანალიზებით ძალიან ბევრი პარამეტრისა აღმოჩნდა, რომ 20-30% იზრდება კოლორექტული სიმსივნეების რისკი ყველა იმ პირში, ვინც სისტემატურად მოიხმარს ცხოველური წარმოშობის ცილოვან პროდუქტებს და განსაკუთრებით გამოყვეს წითელი ხორცი. და თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ მიერ ძალიან ნაკები ხშირად თევზიც მოხდა ამ კატეგორიაში, ანუ გარკვეულ ნაწილში აღმოჩნდა, რომ თევზის დიდი რაოდენობით გამოყენება იყო გარკვეული რისკის შემცველი. თუმცა იმდენად მაღალია აი ამ პროდუქტის ანთების საწინააღმდეგო ეფექტი და მე ჰარვარდის სკოლის რეკომენდაციას გაგახსენებთ. ანთების საწინააღმდეგო ეფექტით, რომ სიმართლე გითხრათ, ვერ დავტოვებ მე ამას ყვითელ ზონაში და აუცილებლად გადავიდა მწვანე ზონაში, მაგრამ წითელ ხორცთან დაკავშირებით რეკომენდაციები რჩება ძალაში და მტკიცებულება ამ 20-30%-იან ნახტომთან დაკავშირებით რჩება ძალაში. რაც შეეხება ნახშირწყლებთან დაკავშირებული რეკომენდაციები, რომელიც საზოგადოებამ ცალსახად მიიღო, ყოველთვის ყოფთ ხოლმე ალეკო და მეთანხმება და ახლაც გავყოფთ. ეს რეკომენდაციები არ ნიშნავს, რომ ადამიანმა ნახშირწყლოვანი პროდუქტი არ მიიღოს. აქ ლაპარაკია უკიდურესად რაფინირებულ, უკიდურესად ტექნოლოგიურად გაწმენდილ, ძალიან მარტივად შესათვისებელ მარტივ ნახშირწყლებზე, რომელთა გარეშე ადამიანის ორგანიზმს ძალიან კარგად შეუძლია არსებობა, მაგრამ მათი ზომიერი მოხმარებაც არ ქმნის რისკებს. ამიტომ ჩვენ არ ვემხრობით იმ მოდელს და ალეკო ამ შემთხვევაში დამეთანხმება, როდესაც მაგალითად ნახშირწყლები რადიკალურად უნდა ამოვიყოთ. მით უფრო რომ სწორედ ხილი და ბოსტნეული, რომელიც ახლა მწვანე ზონაშია, ნახშირწყლებს განეკუთვნება და რთული ნახშირწყლები, მაგალითად, როდესაც ვლაპარაკოთ უხეშად დაფქული ხორბლისა და სხვადასხვა მარცვლეულ ბურღულეულის გამოყენებაზე, მათი ნაზარდის გამოყენებაზე და თქვენ იცით, ჯეჯილი წლების მანძილზე არის ხოლმე ჩემ მიერ ძალიან ნაკები და რეკომენდებული პროდუქტი, როგორც
დედას ემეტება ყველაფერი საუკეთესო შვილისთვის, ასე ხორბლიდან ყველაფერი საუკეთესო ხდება. ჯეჯილში მათ შორის ბეჯგუფის ვიტამინები რატომ არის ასე მნიშვნელოვანი, როგორც ალიკომბძანა, რა თქმა უნდა, ა ვიტამინი, ე ვიტამინი, ც ვიტამინის დონე, როგორც მთავარი ანტიოქსიდანტების არის უმნიშვნელოვანესი. ბოლო კვლევების მიხედვით დასტურდება D3 ვიტამინის მიაქციეთ ყურადღება. D3 ვიტამინის და კალციუმის როლი, იმიტომ რომ მაგალითად სოკოშიც არის D ვიტამინი, მაგრამ ის არის D2 ვიტამინი და როდესაც ჩვენ რძის პროდუქტებს ყიდულობთ და აწერია გამდიდრებულია D ვიტამინი, ის არის D2 ვიტამინი. ეს განსხვავებული მდგომარეობა. ჩვენ ვლაპარაკობთ D3 ვიტამინის და კალციუმის სტატუსზე და არანაკლები მნიშვნელობა აღმოაჩნდა მაგნიუმის შემცველობას, სელენის შემცველობას და თქვენ წარმოიდგინეთ ყავის როლი და აი ბოლო კვლევების მიხედვით ჩვენ გვისაუბრია ღვიძლის კიბოს პროფილაქტიკაში ყავის როლზე, მაგრამ ახლა დღეს უნდა ვთქვათ სწორედ ყავის როლზე ნაწლავის ონკოლოგიური დაავადებების შემთხვევაში. აქ საკმაოდ სერიოზული რეკომენდაცია გათამამებულ გამოყენებასთან დაკავშირებით, მაგრამ მე მინდა გაგახსენოთ, რომ ყველა რეკომენდაციას აქვს რამდენიმე მხარე და ეს მხარე გულისხმობს იმას, რომ არ დაგვავიწყდეს, როგორც ლაქტოზის მიმართ არსებობს აუტანლობა, როგორც ფრუქტოზის მიმართ არსებობს აუტანლობა. დღეს უკვე დადასტურებულად ვიცით, რომ კოფეინ აუტანლობა არსებობს. ამიტომ ამ ადამიანებს გული უჩქარდებათ, წნევა მერყეობს, აქვთ ნაწლავური აშლილობები და ასე შემდეგ. ამ ადამიანებისათვის ეს რეკომენდაცია, მიუხედავად იმისა, რომ ნაწლავური კიბოს თავიდან აცილების ძალიან კარგი საშუალება არ არის მისაღები. ამიტომ ჩვენ ორგანიზმს შევხედოთ ყველა იმ პრობლემის გათვალისწინებით, რომელიც შეიძლება იყოს და არ დაგვავიწყდეს. ნაწლავის ფლორის მოწესრიგება, ანუ ნაწლავის მიკრობიომისა და მიკრობიოტას წესრიგში ყოფნა, თუნდაც ჩვენი მეგობარი ბაქტერიების გაძლიერებით, საკვებით მათთვის, ანუ პრობიოტიკების, პრებიოტიკების და დღეს უკვე ვლაპარაკობთ პოსტბიოტიკებზე, ანუ ამ ჩვენი მეგობარი ბაქტერიების გარდაქმნის პროდუქტებზე, ეს უმნიშვნელოვანესია, ისევე როგორც წყლის ბალანსის შენარჩუნება, იმიტომ რომ აი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ალიკო რას გვებრძანეთ მსხვილი ნაწლავის შემთხვევაში, იქ სადაც ბუნებრივია წყალს უნდა ვითვისებდეთ, ანუ არ გავატანოთ განავლოვან მასას წყალი და რაც შეიძლება დავიბრუნოთ, ეს პროცესი თუ დარღვეულია, ჩვენ განსაკუთრებით გვჭირდება წყლის ბალანსის კონტროლი. მე თითო-თითო წინადადებით მინდა რომ დავასრულოთ ეს ყველაფერი და გურამს გკითხავთ თქვენი ნებართვის. მოდით გულწრფელად ვთქვათ, პროცედურის უხერხულობა ხომ არ არის იმის მიზეზი და გარკვეული წარმოდგენა, ვთქვათ, პაციენტის, აი როგორი შეიძლება იყოს ეს პროცედურა, იმის მიზეზი, რომ რაღაცნაირად თავს იკავებენ ამ კვლევისაგან ადამიანები. იმიტომ რომ აი სწორი ნაწლავიდან დათვალიერება რაღაც არ მოსწონთ, ეს უკვე წარმოდგენაში ქმნის პრობლემებს, არა? კი, სწორად დასმული ნიუანსი და აღნიშნა, რომ გარკვეულ უხერხულ მომენტს ქმნის კოლონოსკოპიური კვლევის ჩატარება და მრავალი პაციენტი ერიდება სკრინინგ ცენტრში მოსვლას აღნიშნული მიზეზის გამო. თუმცა სკრინინგ ცენტრში მიდის მუშაობა და აღნიშნული კვლევები მალე ჩატარდება ანესთეზიის საშუალებით, ამ დროს ეს უხერხული მომენტი, ასე რომ ვთქვათ, მოხსნილი იქნება და უფრო თამამად შეუძლია მოვიდნენ და აღნიშნული კვლევები ჩაიტაროს. რადგან კიდევ ერთხელ, ანუ ანესთეზია შესაძლებელია ასეთ რაღაცა დაკეთება. აი მიდის მაქსაკიცზე ქალბატონ ეთერის დამეთანხმება, რომ აღნიშნული კვლევები შესაძლებელია ანესთეზიითაც, ასე ვთქვათ, ჩატარდეს. და ეს აი ამ ფსიქოლოგიურ ბარიერს რეალურად ადვილად გადასალახს ხდის ალბათ ადამიანებისათვის. ალეკოს მინდა ვკითხო, როდესაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი, თქვენ ბრძანეთ, რომ არ მიყვარს ამ სიტყვის გამოყენებაო, მაგრამ კატასტროფულად, რადიკალურად კარგი შეიძლება იყოს შედეგი. რას ვაკეთებთ? აღმოვაჩინეთ, ჩატარდა სკრინინგი და დავადგინეთ, რომ ასეთი პრობლემა არსებობს და აღმოვაჩინეთ ადრეულ ეტაპზე. რას აკეთებს მე? ანუ რა უნდა გაიაროს, რა გზა უნდა გაიაროს პაციენტმა? როდესაც დადგინდება ონკოლოგიური დაავადება, როგორც ბატონო გორამა გვზანა, რომ მორფოლოგიური დიაგნოსტიკა ხდება, წარმონაქმნის, ახლა ეს პოლიპს ნახავს თუ რაიმე მოცულობის წარმონაქმნის, აუცილებლად მორფოლოგიური დიაგნოსტიკა და მორფოლოგიური დიაგნოზის პასუხი პაციენტი მოდის ჩვენთან.
Screening center is ძირითადად ხდება ადრეულ სტადიებზე აღმოჩენა. Ჩვენ ონკოლოგიაში სწორედ ამ სხვა წლების კიბოსთვის გვაქვს მკურნალობის იგივე მეთოდები, რაც სხვა სიმსივნეების შემთხვევაში. ეს არის ქირურგიული მკურნალობა, რომელიც არის ოქროს სტანდარტი ონკოლოგიაში. Ჩვენ გვაქვს რადიაციული მკურნალობა, რადიოთერაპია, ანუ სხივური თერაპია სასაცილო სახით და გვაქვს მედიკამენტური თერაპია. მედიკამენტური თერაპიაში შედის ქიმიოთერაპია, ტარგეტული თერაპია და იმუნოთერაპია. მაგრამ თუ ეს არის და ამავე დროს ვიცით სტეიჯინგი, ანუ სტადიურობა ონკოლოგიური დაავადების. თუ ეს არის ონკოლოგიური დაავადების პირველი სტადია, რაც სკრინინგ ცენტრების უმეტესობა ავლენს პაციენტებს, უმეტესი პროცენტი პირველ სტადიაშია, ის მხოლოდ შემოიფარგლება ქირურგიული მკურნალობის მეთოდით და ამით ამთავრებს მკურნალობას. ეს არის პაციენტი რეალურად, ანუ ამის შემდგომი რეციდივები იმდენად იშვიათია, რომ შეიძლება 10 მილიონში ერთ ადამიანს მოუხდეს რეციდივი. ისიც არის იმ შემთხვევაში, როცა ეს არის მემკვიდრული კიბო სმადგე ონკოგენის მუტაციით და სმადგენის მუტაცია, რომელიც შეიძლება 10 წლის მერე კიდე შეიძლება შექმნას პრობლემა. თავდაშორის ეს დაიწყო მაშინ 1976 წელს, როდესაც ეს გენი იქნა იდენტიფიცირებული და ოდესღაც იყო 10 წელიწადში ერთხელ კეთდებოდა კოლონოსკოპია, რაღაცა რეკომენდაცია არსებობდა ასეთი, ხო? Ну, იმიტომ რომ ეს 10 წლის პერიოდში შეიძლება ეს ისევ განვითარდესო და იყო ეს ასეთი რეკომენდაცია 10 წელში ერთხელ და გაიკეთო კოლონოსკოპია. Да. ეხლა, ну, да, თუ მოვიდა პაციენტი უკვე გავრცელებული სტადიით, ამ შემთხვევაში ჩვენ განვიხილავთ უბრალოდ მორფოლოგიის სტატუსიდან გამომდინარე და იმუნოშიტოქიმიური მარკებიდან გამომდინარე, იქ სწორედ აწლევს კიბო თუ არის უფრო მეტად ვანიჭებთ რადიო, ანუ სხივური თერაპია პლუს მედიკამენტური თერაპია, თუ არის სხვილი ნაწლავის კიბო, ამ შემთხვევაში ძირითადად მედიკამენტური თერაპიით შემოფარგლებით, სადაც ასევე არც ისე ცუდი შედეგები გვაქვს. Да, რომ დავასრულოთ, ეთერ, რამდენად მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ჩვენი საუბრის შედეგი და როგორ ფიქრობთ, აი ეს ვითარება, რომელიც რეალურად გარკვეულწილად პანდემიის დროს წარმოქმნილმა შიშმაც განამტკიცა და უსაფრთხოება კვლევების, სკრინინგის მიმართ ინტერესის გასაზრდელად, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება, როგორ ფიქრობთ? ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ამ კვლევების ჩატარება, როგორც ვისაუბრეთ, იქიდან გამომდინარე, რომ ზუსტად აი ამ საუკეთესო შედეგების მიღწევა მხოლოდ ასეთი გზით არის შესაძლებელი, რომ ადრეულ ეტაპზე გამოავლინოთ და შემდეგ სწორად მართოთ. რაც შეეხება, ვთქვათ, უსაფრთხოებას, ამ პანდემიასთან დაკავშირებულ პრობლემებს, ჩვენი ცენტრი თავიდანვე ჩაერთო, ასე ვთქვათ, საერთო რეკომენდაციების გაზიარებაში და მაქსიმალურად უსაფრთხო გარემოში ვცდილობთ მივაწოდოთ ჩვენი სერვისები და დავიცვათ ის ყველა რეკომენდაცია, რომელიც მოწოდებულია, როგორც საერთაშორისო, ასევე ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის მხრივ. ასე რომ ყველას მოუწოდებ, რომ მიბრძანდნენ, ჩაიტარონ კვლევები იმისათვის, რომ იყვნენ ჯანმრთელები და ვისაც პრობლემა აქვს, სწრაფად და მარტივად მოუარონ. ძალიან დიდი მადლობა, კოლეგებო, დღევანდელი თქვენი სტუმრობისთვის. მადლობა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს გადაცემა 1 მარტს უნდა შემდგარიყო, დღეს 17 მარტს ჩვენ შევძელით და ამ თემაზე ვისაუბრეთ და საზოგადოებას უთხარით, რომ დიახ, ლურჯი მარტი ძალაშია და ჩვენ გვჭირდება ონკოლოგიური პრობლემებზე დაფიქრება. მაყურებელს შევახსენებთ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები ბრძანდებოდნენ სკრინინგ ცენტრის ხელმძღვანელი ქალბატონი ეთერ კიღურაძე, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ექიმი ონკოლოგი ბატონი ალექსანდრე თავარტკილაძე და ქირურგი ენდოსკოპისტი ბატონი გურამ გურაშვილი. ჩვენ ერთმანეთს ხვალდირით შეხვდებით, მანამდე მშვიდობიან გარემოში ჯანმრთელობას და დღეგრძელობას გისურვებთ.